მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას, FM 104.5-ზე გვიყურებთ პალიტრა TV-ზე. დღეს სამშაბათია, დაიწყო ჩვენი გადაცემის სამუშაო კვირა. დღეს ჩვენი სტუმარი ბრძანდება ბატონი ნოდარ ებანოიძე, საქართველოს პარლამენტის წევრი, მართველი ფრაქციიდან, რესპუბლიკური პარტიის წევრი. ბატონი ნოდარი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში მუშაობს და გასაგებია, რომ ჩვენი მუშაობს კი თავმჯდომარეა, მასთან მუშაობს ხალხი. პირველი. ინგა, ეს ინგას, ეს რა ქვია, შენიშნა, ვიცოდი რა იყო თავის, მაგრამ ეგება ენა მეტებს ბატონო და რა ის ტრახტება. თუმცა თავმჯდომარეს ბატონ თამაზ ბენჭეულს გულისხმობ, რამდენიმე ძალიან ხმამაღლა განცხადებამაც შეიძლება გამოიწვია ის ნებათა აღება, რომელიც ბიუჯეტთან დაკავშირებულ საკითხებს, ფინანსთან დაკავშირებულ საკითხებს მოხვა და მეთანხმება ალბათ მსმენელი, მაყურებელი. თქვენს ცხადია, რომ ბოლო ახლობით 10 დღის ორი კვირის მანძილზე ძალიან აქტუალური გახდა. კარგი ხანია ესეთი აქტუალური არ ყოფილა, თუ სტატისტიკა არსებობს, რა თქმა უნდა, გარკვეული ორგანიზაციები, მედია დამკვირვებლები აწარმოებენ ამ სტატისტიკას და ესეთი ის არის, რა ქვია, სინუსოიდური ნახტომი არის ცნობადობაშიც და იმაში, თუ რამდენჯერ არის ნახსენები სხვადასხვა მედია საშუალებში და რამდენჯერ არის ყურადღება გამახვილებული ამ ამბებზე. მაგრამ უნდა დავიწყოთ იმ თემით, რომელიც კიდევ ერთი უკმაყოფილების მიზეზი გახდა. თუმცა ოპოზიციასთან მიმართებაში შეიძლება მე უკვე დავიღალე სიტყვა მიზეზზე ლაპარაკს, იმიტომ რომ მიზეზი თავისთავად გულისხმობს რაღაცა დასაბუთებას, ხო, და რაღაცა არსებითობას და აქ უფრო საბაბს გავს ეს ამბავი, მე ასე მგონია. მაგრამ ორიგი დაპირისპირების მიზეზი გახდა ეროვნული ბანკიდან იმ სტრუქტურის გამოყოფის შესახებ საუბარი და პარლამენტის მიერ მიღებული თითქმის ერთხმად, ხო, ერთი იყო წინააღმდეგი გადაწყვეტილება. მაგრამ ოპოზიციის გარეშე, მაგრამ ოპოზიციის გარეშე ერთი ხო, ის ერთი ვინ იყო ნოტა? მეც ბატონ დუბაძე იყო, ნორმანი, ასეც ვიცოდი. კაი კაცია ბატონო, სწორი არა, ნორმანი კაი კაცია. მაგ ერთი ფაქტიც ახლა მარტო ეგ არგუმენტი არ არის, რომ ეს არის საქმე. ხო, მაგრამ დავანებო თავი იმას, ოპოზიცია იმიტოა ოპოზიცია, რომ ან არ დაესწრო სანწინააღმდეგო მიცეს ხმა. მაგრამ მსოფლიო ბანკი, ვიღაც ექსპერტები, სერიოზული ხალხი, რომელიც აქ ჩამოდიან, რაღაცებს გვეხმარებიან, აგერ პრეზიდენტმაც თქვა, რომ და პირველი შემთხვევა იყო, რომ საერთოდ არ იცოდა რა სახით იქნებოდა ეს გადაწყვეტილება მიღებული, რომ თავის ეკონომიკური მრჩეველის ფერით მოგახსენა ჩვენ საქართველოს მოსალაპარაკებელ ხალხს. ეს უცნაური კი იყო, მეუღებელ კარვზე მეტროზე. ხო, იყო თუ არა უცნაური, ესე იგი იცოდა რას მიიღებდით და ხო ის მიიღეთ. რატომ შეიძლებოდა გამختارიყო ეს ასეთი უკმაყოფილება საერთოდ და იქნებ არგუმენტად ანალოგია მოგვეყანოთ სხვა წესიერი ქვეყნებიდან, სადაც ასე ხდება. კარგი, შემონებით. ფიქრობ, რომ პირველი ეს საკითხი ეროვნული ბანკიდან გამოყოფა არა, ეროვნულ ბანკში საზრდოხო ფუნქციის გაძლიერება. ეროვნულ ბანკში საზრდოხო ფუნქცია ისედაც არის, იქ არსებობს დეპარტამენტი სამსახურის სახით, რომელსაც ევალება ამ სექტორის ანუ პრუდენციულ ნაწილში ესე იგი საქმიანობა. თუმცა ჩვენი ესე იგი ამ წარმოდგენილი კანონპროექტით ჩვენ ეროვნულ ბანკში მის ფუნქციას ვაძლიერებთ, ანუ ზედამხედველობის ფუნქცია უფრო მეტად იქნება გაძლიერებული თვითონ ეროვნული ბანკის შემადგენლობაში. ეს ერთია, გამოყოფა მეორეა. თანაც არის ახლა მეორე, ახლა ბუნებრივია ასეთი ცვლილება, ეს არ არის ყოველდღიური ცვლილება და ინტერესი იყო გასაგები, აბსოლუტურად გასაგები იყო ყველა ინსტიტუტიდან, ასევე ყველა დაინტერესებული პირიდან. რო არ ყოფილიყო ეს ინტერესი და ეს უმტკინევლო თუ მეასმინათ როგორ მივიღებდით ამას, ეს იქნებოდა ალბათ გასაკვირი და არანორმალურიც. სასწაულით ბუნებრივი იყო ეს რეაქციები, რაც იყო იმ სამყაროდან, რომელიც ჩვენი მეგობრები არიან და მათანთა ჩვენ ასე ძიმეწლები გამოგვეს დიდი ფინანსური ინსტიტუტების ხელოვნებაში, ასევე ოპოზიციის მხრიდან, რომელიც წესი და რიგით როგორც წესი ასეთ მომცხელიდან არუშვებს, რომ თქვა კრიტიკული თვალითაც შეხედოს და მით უმეტეს რომ არგუმენტები, გარკვეული არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ უნდა იყოს თქვა ასე, როგორც ჩვენ თქვით და რატომ უნდა იყოს ისე, რა თქმა უნდა ასეთი არგუმენტებიც არის, როცა არგუმენტებია აქეთაც და იქეთაც, ბუნებრივი ეს იწვევს კამათს, ეს არის სავსებით ბუნებრივი, ამიტომ ის რომ ეს საკითხი გამოიწვია კამათი არის ნორმალური. ის რომ სხვათაშორის ჩვენ მინდა ერთი რამი დავიწყო, არსებობს რამდენიმე მოდელი, მართვის რამდენიმე მოდელი,
უფრო ზოგადად ზედამხედველობის ამდენი მოდელი ერთ-ერთია ისაც ჩვენ გვაქვს, ოდესაც თქვა ცენტრალურ ბანკში ამოყრილი არის ეს მოდელი, ფუნქციები და რასაგვირველი არის. 2011 წელს პირველად გადააჭარბა იმ მოდელს, რაც ჩვენ შევთავაზობთ ახლა სექტორულ დაყოფას, პირველად გადააჭარბა ცენტრალიზებულმა და ჰიბრიდულმა, როცა შეგვია ეს საზოგადოებრივი ორგანო. ესე იგი ჩვენ ჯერ კიდევ როგორც კი მოვედით ხელისუფლებაში სექტორალურ დაყოფაზე დავიწყეთ რაღვი მოძრაობა. პირველი 2013 წელს ეროვნული ბანკი საზოგადოებრივი ნაწილიდან გამოეყოდა საერთო დამოუკიდებელი რეგულირებადი გახდა ფინანსური მონიტორინგის სამსახური, რომელიც ასევე საკმაოდ სერიოზული სეგმენტია, რომელიც ეხება ისე სერიოზულ სეგმენტს, როგორც არის და ფულის გათეთრებას და შემდეგ ყველა დამატებით. 2002 წელს, ხო? 2013 წელს, ხო? მაშინ რა ასეთი ამბავი? სხვადასხვა მინდა გითხრათ, რომ გარკვეული ასეთი შფოთვები არ იყო, თუმცა გარკვეული, თქვათ, საბანკო სექტორმა იმ დროსაც ჰქონდა თავის საპროტესტო ეს პოლიტიკური მიზნებისაც იქნებოდა გამოყენებული ასე შემდეგ. გარკვეული შეკითხვები ჰქონდათ ფინანსური ინსტიტუტებსაც, გარკვეული შეკითხვები ჰქონდათ, კი ჰქონდა, თუმცა ამან ჩაიარა შედარებით მშვიდ ატმოსფეროში. მიიღეს პასუხი. მიიღეს, თუმცა გავიდა ხა ორი წელი და ვერავინ ვერ მეტყვისო ფინანსური მონიტორინგის სამსახურის გარეთ კატანამ ვინმე საი პოლიტიკურად რაიმე იქ ჩაიხედა, სადაც არ უნდა ჩაიხედა, ეს არც სისტემარიზდება და იმის საშუალებას. შემდგომ ჩვენ გამოყავით სხვა დაზღვევის სისტემის რეგულირება გამოვიდანეთ გარეთ. ანუ დაზღვევაც ესეც იყო ეროვნული ბანკის შემადგენლობაში. ანუ ჩვენ ავირჩიეთ მოდელი, ანუ სექტორალური დაყოფისაკენ წავედით და გარკვეული სერიოზული არგუმენტები ამ კუთხით გვაქვს. ჩვენ რომ ნახოთ ახლა მაგალითად აქაც მაქვს ახლა სტატისტიკა, არ არის ძალიან სად არის თქვათ ასეთი მოდელები, ნახოთ ძალიან ბევრ ქვეყანას ცივილიზებულს, სადაც ეს მოდელი, მაგრამ ჩვენ უახლოეს მეზობელში ახლა თურქეთში არის სექტორალური დაყოფა, ვერანგერი თქვის იმას. თურქეთი მისაბაძლებელი. არა, თურქეთის ეკონომიკა და თურქეთის ეკონომიკა. არა, კიდე არა. მე გეტყვით სხვა. ეს პოზლიერი ეკონომიკის კონდა საერთოდ. ეს პარეთი ამერიკის შეერთებულ შტატებში სწორი მეტყვით. დიახ. სხვაშორის მე გეტყვით პარეთი წარმატებული ეკონომიკა. კიდე მეც გეტყვით კრიზისის შემდეგ უფრო მეტად წავიდა ცენტრალიზებული მეთვალყურეობა, რაც გვაქვს ჩვენ, ვიდრე უკან. თუმცა 2000 წლებში იყო სხვა, მაგრამ ერთი რამ უნდა ვთქვა. არსებობს გავითარებული ეკონომიკა და არსებობს გავითარებადი ეკონომიკები. ჩვენი მთავარი მოტივი სწორედ ის არის, რომ ესე იგი თვითონ ესე მონეტარული პოლიტიკასა და ფინანსური ზემოქმედებას არსებობს ბუნებრივი ინტერესთა კონფლიქტი. თუ შეიძლება ბოდიშ მომხდი უნდა გაგაცხადოთ ისეთ რატომ რომ არ დაუბრუნდეთ ძალიან შორს. თქვენ ბძანეთ ის ორი მაგალითი ფინანსური მონიტორინგის სამსახურის გამოყვანა და ხდებარები და რომელსაც გარკვეული შეკეთება. ჩვენ დავიწყეთ ფასიანი ქაღალდები, რომელიც თითქმის საკომიტეტო მოსმენების იყო მისული, ხო გაგზელება აღარ მოყვა და ამას დღესაც მე ვიყავ კონფერენციაზე, ეს უკვე გავაგზავნოთ ამ სექტორის გამოყენებას. და ალბათ მაგასაც ალიაკოთი მოყვება, შემიძლია. ამას ალიაკოთი არ მოყვება, იმიტომ რომ იმიტომ და გეტყვით მე. კარგი, კი ბატონო. მაგრამ თქვენ ახსენეთ ამ მონიტორინგის სამსახურის გამოყოფა, მე რეთქვით სადაზღვევო ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფაზეც, თუმცა იმაზეც არ ყოფილა დიდი ამბავი, ათქვი მახსოვს მე ისეთი, რაც ახლა არის. გარკვეული შეკითხვები ჩვენს თქვა დასავლელ პარტნიორებსაც ფინანსური ინსტიტუტებს ჰქონდათ. მათ ამ გარკვეულ შეკითხვებზე მიიღეს პასუხი ოპოზიციამ, მაშინაც ნუ რაღაცა ცოტაი ბუზგუნა და გაჩერდა. ეხლა ცოტას არც ოპოზიცია ბუზგუნებს. გარკვეული შეკითხვები არც ფინანსური ინსტიტუტებს აქვთ, მათ აქვთ ძალიან კატეგორიული შეკითხვები ხანდახან მოთხოვნის დონეზე მისაგვლად და ხანდახან პირდაპირ მითითება, რომ ეს სწორი არ არის. და პრეზიდენტიც ძალიან გაბრაზებულია და ვეტოთი იმუქრება. შესაბამისად, ამდენად შეიძლება ეს ანალოგია ჩვენ აი მივიღო თავი დავაგნიო მე ჩვენ ჩემი სახით ხალხმა, რომ ეს დაახლოებით იგივეა. კარგით. რა თქმა უნდა, ყველა სექტორს, რომელიც თქვა ზედამხედველობის ქვეშ არის, აქვს თავისი მძიმე. თქვა, ახლა შეიძლება ითქვას, რომ თქვა ეს სეგმენტი, რა სეგმენტია ეს სექტორი, რა სექტორია ახლობლად ლაბარაკი, რაც არის თქვა კომერციული ბანკები და ამ სექტორშია მოქცეული, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ასე თქვა საზედამხედველო რაღაც ფუნქცია და ალბათ ამასაც მოხვა გარკვეული თქვა ის რეაქციები, რაც თქვენ თქვით. მოდი ერთი რამ თქვა. ესე იგი ფინანსურ უბრალოდ დროში დაემთხვა ცუდად ეროვნული ბანკის საქმიანობის შეფასება, მისი ვარყოფითი შეფასება პარლამენტში და ინიცირება.
თუმცა ეს ფიქრობ რომ ჩვენ ამ კუთხით მოძრაობა კიდევ ვიმეორებ დავიწყეთ ორი წლის უკან სექტორული დაყოფისკენ და ამ სეგმენტთან დაკავშირებით ჩვენ მსჯელობები ჰქონდა რამდენიმე თვის განმავლობაში შეგნით ეს დაგვეწყო როდის დაგვეწყო დროში დამთხოვება შეიძლება იყოს ტაქტიკურად ალბათ უკეთესი იყო ჩვენს გაგვეხმეურები და ცოტა უფრო ადრე ორი თვით ადრე სამი თვით ორი თვით გავიდა უკვე უბრალო დროში მე ესე იგი და გარკვეულ ალბათ თქვა რაღაც პოლიტიკურ აცხადებებმაც სახელების ხსენება თქვა გარკვეულად დატვირთა ეს თემა მე ფიქრობ მე არასოდეს არ მიხსენები არავის სახელი მე ვთვლი რომ და იმიტომ რომ ინიციატორი ერთ-ერთი ამის რომ არსებული სისტემა მდგომარეობას თვითონ აი ხლა უყურეთ რა აქ არის ძალიან ბევრი მომენტი თქვენ ნახეთ რომ უკვე ისრები გადაიხარა კომერციული ბანკების გაკეთა განსხვავებული ხوار არის სქემაში აი სწორედ ჩვენ უნდა გავაკეთოთ სისტემა სადაც ნდობა უნდა იყოს მაღალი საბანკო სექტორის სწორედ მაგალითად ეს სისტემა რომ ყოფილიყო რაც ახლა ჩვენ თავაზობთ ამ სისტემაში ბუნებრივია კომერციული ბანკების იმ შეკითხვები არ გაჩნდებოდა ელემენტები არ გაჩნდებოდა არ გაჩნდებოდა არ ეხო ანუ არ იყო რაღაცა შეკითხვები არ გაჩნდებოდა ამიტომ აი ესე იგი ანუ კომერციული ბანკების ეჭვის დაყენება იწევს მის თქვათ გარკვეულ წილად მის რეპუტაციას ეხება, რაც არ არის საქმე კარგი. ერთ-ერთი სწორედ ეს არის, რომ ჩვენ ამასაც გავუფრთხილდეთ. მეორე ეხლა ეროვნული ბანკი დაიცაბოს, ცოტა გასცემას ოხები კითხავს, რა მოხდა? ეროვნული ბანკი არა, ამ კითხვებს არ უნდა გასცემას ოხები, იმიტომ რომ ეს სქემა, რაც არის ეს სქემა, ეს არ უნდა იყოს ეროვნული ბანკისგან. რასაკვირველია შეთქმულება შეიძლება მოამზადოს ეროვნულ ბანკმა და რომელიმე კომერციულ ბანკმა. ხო, მარტივად ალბათ არა, მაგრამ რაღაც ხმები იქნება უარესების მომხდარ ასე თქვა. თუმცა ჩვენ დღეს ვამბობთ რომ მართლობის ასეთი ფორმა, როდესაც ეხლა ეროვნული ბანკი მას აქვს უთა ასე თქვა მონეტარული პოლიტიკის წარმოთო, დატვირთვა, ეს არის აქ მთავარი მისი. სწორედ მისთვის ეს ფუნქციის არსებობა და ასევე მისი ხასიათი ეროვნული ბანკისა, რადგან იგი ფაქტობრივად არის ესე იგი ბანკები და სხვა შეიძლება ეხლა ძალიან ერთი ხმარის ხოლმე ბანკთა ბანკი. მაგრამ რომ ესე კონსტიტუციას ეცნობა და ბანკთა ბანკი რა არის? ანუ ეროვნული ბანკი ბანკთა ბანკი, იმიტომ ის არის უკანასკნელი კრედიტორი, ანუ როცა თქო პრობლემები ექნება ბანკს არის უკანეს ანუ ის არის ბანკების ბანკი იმიტომ რომ მხოლოდ მას ხელეწიფება რომ ესე იგი გადაარჩინოს საბანკო დაწესებულება ბანკთან ბანკი ეს ისევ ამას უფრო მეტი დატვირთვა რასაც აი დღეს ახლა იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა რედისონში პრეზენტაცია გაკეთდა ეს კაპიტალის ბაზართან დაკავშირებით აი ერთ-ერთი სწორედ ისაცო ჩვენ რომ ესე იგი ჩვენ როცა ვამბობდით რომ ძალიან ბევრი მიმართულება ჩაიკარგა და საბანკო სექტორმა აქში შეჭაბა. საქართველოსში ფასიანი ქაღალდების ბაზარი, ანუ ეს ბირჟები, კარგულწლად განვითარდა ძალიან ძიმე პირობებში. 2000-იან წლებში 98 წელს შეიქმნა რაღაც კანონი გაკეთდა. 2000-ში მე შევიდა მანამდე ესე კომერციულ ბანკს არ ქონდა უფლება რომ 10%-ზე მეტი შეროდა ამ სეგმენტში. დღეს ახლა ბანკებს აქვს თავიანთი კონკურენტული სფერო. ფასიან გაგალდები და ბანკები ეს არის კონკურენტები არიან ერთმანეთს. იმდენ რომ დღეს ახლა შუამავალი ბანკი დგება აქციონერსა, აქციის გამყიდველსა და ესე იგი აქციის მყიდველ შორის. დღეს საკმაოდ აი საინტერესო ის იყო ახლა. ესე იგი ძირითადად ესე იგი ბანკები ვაჭრობენ ახლა ფასიან გაგალდებს. ანუ სადაც ინტერესთა კონფლიქტია, დღეს აი ეროვნული ბანკი უნდა გათავისუფლდეს მისთვის ესე ზედმეტი და არასპეციფიკური ფუნქციებისაგან. ხალხს ხვდებიო. და რა ფაინცი რა თქვა, მე გითხრათ, ჩვენ წუხდებით. დაიყურეთ რა. დღეს ეროვნული ბანკის წარმომადგენელი რომ მაგალი თანამდებობის მე თქვა, რომ ჩვენ მანამდე დროზე იყო ლაბარაკი, როდის შესულიყო ეს რა ქვია, დროის ამბავში. ხო, ესე რეფორმა მიდის ეკონომიკის სამინისტრო რა მუშაობს ამას და ძალიან ინტენსიურად დღეს მინისტრმა ძალიან ისე დავაიმედი გაცხადება გააკეთა, რომ ამ საქმეს ჩვენ მივიყვეთ. მაგრამ ეროვნული ბანკმა თქვა, რომ ჩვენ სანამ მოსახლეობას არ გავანათლებთ, რომ ან ისწავლოს, ესე იგი მიიღოს ეკონომიკური განათლება, ასე ვთქვათ, რომ მან ისწავლოს თქვა აქციების ყიდვა, გაყიდვა, მანამ ესე იგი 2023-ში თქვა დატოვნა გაგძელდეს, ჩვენ დავწვით ეს კითხვა. უცნაურია, სწორედ აი სწორედ ეგ არის. ეს უკვე რაღაც ლობირებასავით გამოდის პირობიდან, იმიტომ რომ მე არ მგონია ხა ჩვენ მოსახლეობამ კარგად იცოდეს როგორ აიღოს სესხი მიკროფინანსო ორგანიზაცია და როგორ ჩადოს ბინა და ერთხელ მენ დარჩეს სახლის გარეშე. არ მგონია ხა ინმე შეფოთებული იყო ამ კუთხით რომ რატო ას ანდა სესროიღე ბანკიდან მე არ მგონია რომ ადამიანი რომელსაც არ აქვს საქსები ძალიან ხშირად
კაბალმ პირობებში ჩამდგარახონ ბანკებთან საზღები ზარები გასაგებია თუმცა მე ვიღერ ხარ ამაში ხო არის ლოგიკა ბატონო არა ამიტომ ჩვენ ვერ დაველოდებ კიდო სწორედ რომ ეროვნულმა ბანკმა ეს სექტორი ჩაყლაპა და დღეს ახლა ორი მსხვილი ბანკი ფლობს ეს ნახევარზე მეც ასე ვთქვათ ფასე ეს კიდო იმას ვეღარ წარმოთქვით ჩერეთ არა ვიღოთ რა თქმა უნდა კანონის შემოვა ოცა განონ შემოვა და ასე ვთქვათ უკვე ნორმალური კანონი ხო კანონი ნორმა დადგება დავისდევა ჩააბარებინებ არა კი არა გაყიდოს ანუ გარეთ უნდა გამოვიდეს საჯარო სივრცეში უნდა გამოვიდეს ეს პაციენტი გარეთ აი ახლა უცნაურ დროს გაახსენებთ 90-იან წლებში რუსული რუბლი იყო ჯერ კიდე და ფული ნაღდი ფული და უნახდო კი ბატონო რომ გეღეს ნაღდი ფული რომ გამოგეტანე უნახდო რო ქონდა ანგარიში 50% დაგეტოვებია გდავს მიწევდი ბანკში 100 მანეთი და 50 მანეთს აიღებდი მე ეს გამოვიდა ღია ბაზარზე და ესე იგი საფონდო ბიჟემა დაიწეს ამაზე ვაჭრობა ანუ უნახდოს და ნახჩორის ანგარიში მე დავით ანუ ღია იმაზე გამოვიდა ანუ კი ბატონო ამაზობაში კუპონმას მოუსრო ის დაქნა კუპონმა ის დაბარაკნა 10%-ზე ჩამოიყვანა 10%-ზე ჩამოიყვანა ბაზარმა 50% ანუ 100 მანეთიდან რო რა ვქირო 100%-ი 100-დან უკვე 90%-ზე ბაზარმა დაარეგულირეს ხო უცნაური რამეა 100%-ი დაარეგულირა თუ გახსოვთ ლეგალურიც გახადა პირდაპირ რეკლამები აგინახდებ თანხას ვაფრო ტელევიზიაში მინდოდა რა არა სწორედ უკვე ლეგალურმა ნაწილმა ადგა და ხო ესე ადამიანებმა ისარგებლეს უნდა ლეგალურს წეს გამიდან და ჩვენ ეს ხო, მაგრამ ეს ანალოგია ხა ამასთან შედარებით ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს იმ თვალსაზრისით მხოლოდ სწორი, რომ თქვათ ამისთვის თვითრეგულირების საშუალების მიცემა იქნებოდა კარგი, მაგრამ მეორე მხრივ თქვენი ეს მთელი წყობრი შელობა, ბატონო და რომელშიც ძალიან ძნელია, თქვათ მოგედაოთ ადამიანს, თუმცა შეიძლება რაღაცების გახსენება, მაგრამ იმ კითხვა საიდანაც დაიწყეთ. თქვათ შეიძლება ესე პირდაპირ დაისვას კითხვა რომ ყოფილიყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არა ბატონი ხადაგიძე არამედ ბატონი ენი ვიღაც თქვა ნოდარ ჯავახიშვილი პირველი გამახსენდა ან ბატონი კვირიკაშვილი ან ნოდარ ებანოიძე მაშინაც იქნებოდა ამის აუცილებლობა და თუ ამ ბოლო დროს ხადაგიძემ რამდენიმე ურჩობა რომ გამოავლინა და კიდე რა ურჩობა გამოავლინა მე რა ვიცი მე მეკითხებით თქვენ გამოაცხადეთ თქვენ ურჩობა გამოავლინა ქართულმა ოცნებამ გამოაცხადეთ ლამის აი მაგ რა ქვია აი კიდე აი მოდი აი მოდი ჩვენ გადავიდეთ სხვა რელსებზე გადავიდეთ სხვა რელსებზე გადავიდეთ მე ვიცი რა ჩემგან თქვენ პირადად არა ისე წერია კარგი ახლა გადავიდეთ გადაგიძეს დაახლოებით 6 თვე დარჩა მგონი თებერვალში უკვე უთავდება უბრალოდ ამოცილების ვადა 1 ასევე საბჭოს ორ წევს უკვე იმ წელს ბოლოს უთავდება და იმ წელს ბოლოს უთავდება ვადა ეს ერთი და მეორე ძალიან მარტივნაბიჯს გადავდგავდით, ესე იგი საბჭოს შემოადგენლობა კონსტიტუციით არ არის რაოდენ ასაზრული, არის 7 გაზი და ამატებდით კიდევ 7-ს, ან და 8-ს, ან და 9-ს და ელემენტარულად თქვა დამგზით მოაგვარებდი, თუ ეს იქნებოდა თქვა პერსონალური პრობლემა. არა, კი არ ვიფიქრე, ეს ძალიან მარტივი რამე. ზოგადად შემო ჩვენ მე როცა ინიციატივა გავაკეთე, ამასაც თავაზობდე. თუ არ პოლიტიზირება ეს უფრო იქნებოდა, რადგან იქნებოდა გამიზნული ამ ეხლა ერთი რამ თქვათ რომ გასაგრძელი ეხლა აი თქვენ ნახეთ 2012 წელში ამ სისტემამ ახლა ლაბორატორიულ რამდენიმე მდგრადია სისტემა 2012 წელში ამ სისტემას არ შეუშლია ხელი ასეთი მართვის სისტემას რომ რაც მოხდა ქართულ ბანკის მიმართ ანუ იარაღად თუ უნდა იქცეს რაიმე იარაღით ქცევა 2012 წელს აბსოლუტური იარაღი იყო აუდიტის სამსახური დღეს ჩვენ ქონდა ის ქონდა კონფერენცია სადაც აუდიტი სამსახურს უცა მოუხსენ პოლიტიკური წნეხი ის გახდა ასე ვთქვათ სხვა 2012-ში რაც გააკეთა ამ სისტემა ესე იგი ეს სისტემაც შეიძლება გამოიყენო იარაღად ხო სხვა შეს ნუ იქ საერთო შუბლის გაიწყვეტეს ახლა არა 2012-ში შეიძლება შუბლის გაწყვეტის საშუალებას იძლევა სისტემა ესე იგი 2012 საქმიანობა შეაფასეთ ჩვენ 2013 წელს კანონით ხოლმე დადებითაც შეაფასეთ არა, კი, ახლა ვიგეთყვი 2014 13 წელი, დადებითაც შევაფასოთ. იმიტომ რომ ახლა რა, მეორე მხარეა. 2014-ში დაიწყო ძალიან არასწორი მიდგომა, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ინფლაციურ პროცესებზე პასუხისმგებელია ეროვნული ბანკი. და ის არ არის პასუხისმგებელი აქეთ
სხვა მხარეს. კინეს ეკონომიკაზე, ეროვნული ბანკი ისევე პასუხისგებელი ეკონომიკაზე, როგორც თავრობა. ჩვენ როცა ერთხელს ვაბარაგობთ, დააზუსტეთ თუ შეიძლება, რატომ არის? იმიტომ, არა, რატომ არის და ისევე პასუხისგებელი? დასაგროლე ყველაფერი, უყურეთ, ის ასევე პასუხისგებელია. აი ვალუტის თქვათ გაუფასურებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ თუ კი ეკონომიკური ვარდნა, ეკონომიკას როგორ ისმოთ, გამოწვეულია ა თქვათ მეწარმეობისთვის ნაკლები ხელშეწყობით ან დრაკონული კანონების მე ან რაღაცას თავრობასა თავრობასთან ერთად თავრობასთან ის სექტორში რამე გასაგებია მაგრამ ეკონომიკაზე პასუხისგებლობა თავრობასთან ერთად მეო თავრობასთან ერთად რომ ეროვნული ბანკი არ არის თქვათ სადღაც ცალკე მდგომი და მისი მხოლოდ მისი საქმეა აი ახლა მეორე მხარე ავიღოთ ჩვენ რამ გამოიწვია ახლა სხვადასხვაშორის ვალუტის სულება ძალიან ბევრ პირობებში არ არის ხომ ესე მტკივნეული როგორც აღმოჩნდა აქ. ჩვენთან არის დოლარიზაციის ძალიან მაღალი დონე. ძალიან ხოთ ესაც დაუმთავრებიათ. 60% 75 არის დოლარში აღებული სესხი. აა ჩვენ ახლა წარმოვიდგინოთ რომ თქვათ ყოველას ვისაც გვაქვს დოლარში სესხი, მეც მაქვს დოლარში სესხი და მეც აკმაოდ გამიწვიდა ჯერ სესხი, რომ აგვეღოთ და ქონდა ლარის სესხი. ეხლა შედიხარ განსხვავებას იღებ, რომ შედიხარ თქვა სავაჭრო ობიექტში, უნიშნელოა ის ისინი გაძლევს 3%, 4%, 5%, ანუ ეტევა ამაში. ანუ ჩვენთვის დამანგრეველი და დამტყმელი ის კი არისო, რომ თქვა ინფლაცია, თქვა ჩვენი ფული, არამედ ისო კრედიტების მომსახურება გაგვიძვირდა და ეს არის უამრავი ადამიანი, 9 მილიონი აღმოჩნდა ასეთი პერსონა, რომელიც უკან ზოჯახია და ალბათ კიდევ ალბათ 9 საქართველოსი მეტი აღმოჩნდა იმაში, რომ თქვათ მას გაუძვირდა სესხის მომსახურება. ეხლა მას ეროვნული ბანკის ერთ-ერთი მოვალეობა არისო საზოგადოებასთან ურთიერთობა და საზოგადოების ინფორმირებულება. თქვენ გაგიგონიათ როდესმე რომ ეროვნულ ბანკს დოლარიზაციის მაღალი საფრთხეებთან დაკავშირებით უშუალო კონტაქტი ქონოდა თქვათ სესხის ამღებებთან და ეთქვა მათ რომ მოერიდეთ სადოლაროს იმას ნაწილს და ასე შემდეგ. ამიტომ ახლა ჩვენ თქვათ რომ მე ახლა ეროვნული ბანკის სტრატეგიით გამოვდივარ. ზოგადად ჩვენ ამას გვაუვიდეთ ცალკე სეგმენტად რაღაც ესე იგი ასე თქვა. არა, არა, კიდევ ყველაფერზე თავრობასთან ერთად პასუხისგებელი. აი მიკროფონი აღარ კამერა, თქვენ შეგეძლიათ ეს გააკეთოთ. არის ეროვნული ბანკიც, არის ეროვნული ბანკიც. ამიტომ ისე როგორც ახლა თქვათ აი რაღაცა ფანდახარ არის ხოლმე ისა უცნაური რამე ახლა. შეიძლება მსჯელობა, შეიძლება ყველა რა თქვა ასაგურულია. ჩვენც კიდევ ერთხელ თქვით რომ ჩვენ თქვათ ლართან დაკავშირებით, ჩვენმა გადაწყვეტილა მე ვიზების ლიბერალიზაციის დაკავშირებით მიაყენა დარტყმა, იმიტომ რომ ასე. დიახ. არა, ახლა მეორე მხარე ახლა მსჯელობაში თუ შევალთ უფრო შორს და ჩვენ ვიტყვით იმას, რომ ტურისტი ასე თქვათ იგი გამდორის სხვა და თქვათ აქ თახის დახარჯვა. ჩვენ აი სხვა ეკონომიკიდან ამოღებული ფულს აკვარჯავთ. ანუ ზოგადად, ოდესაც ის კი არ არის სწორი, რომ ჩვენ ანუ რეგულაციის გამკაცრება იწევს სიტყვას ცუდი ის არის, რომ ჩვენი ეკონომიკა მდგომარეობაშია. თორე მაგ რეგულაცია აბა შედით რომ გამიტარებულ ქვეყანაში იოლად. ამიტომ თავარია როგორ არის ჩვენი თქვათ ეკონომიკური სფერო გამიტარებული ძალიან ბევრი. ამიტომ ეროვნული ბანკი რატო შევაფასე ჩვენ ახლა კომიტეტზე ქონდა არადადებითად, იმიტომ რომ წელს ეროვნულ ბანკმა პირველი 2015 წლის ბიუჯეტი რომ შემოვიდა მასთან ახლავს ეროვნული ბანკის მოხსენება და იგივე მაკროეკონომიკური პარამეტრი ეკონომიკური მაჩვენებელი იყო თქვა 5%, რომელიც ახლა ორამდე ჩამოდის ხო ახლა ჩამოვიდა ახლა და იმის შემდეგ ხო არსად არ უთქვი ეროვნულ ბანკს რომ ეს შეიძლებოდა თქვა ამ ესე იგი პარამეტრს ანუ მას თავის თანამოსი რა გაუგეთები ამიტომ თვლი რომ ის გარკვეულწილად ნახეთ ახლა თქვენ ფოთაღა პროცესი მარა ციყო ეკონომიკაში ახლა მერე ბატონო და ეს თუ ვერ გააკეთა თქვათ ეროვნულ ბანკმა და უარყოფითად შეაფასეთ და ალბათ სწორიც იყო უარყოფითად შეგვიძლია შეაფასეთ ეს იქნება რაღაცა პერსონალიზმი რომ ბანკის კიდევ ამის გამო სტრუქტურული ცვლილება არა კიდე არა პირიქით თქვი ახლა მე ანუ ჩვენ რომ ეს დამოკიდებული ჩორო ქონებოდა 2003 წელს ქადაგიძის 2003 წელს ჩვენათ ექცეოდა ალბათ ქადაგიძე და არ ექცეოდეთ არა ძალიან გთხოვთ ახლა არგუმენტებით თქვით თქვათ ჩვენ არ ქონდა აი ავიღოთ ახლა აუდიტის სამსახურში ხო აუდიტის სამსახურში ორჯერ შევაფასე თუ არ გოპიტეთ 12 წელს საქმიანობა 13 წელს საქმიანობა იგივე გენერალური აუდიტორი როგორც იყო იმ დროს ისიც თქვათ იმ პოლიტიკურ ჯგუფს წარმომადგენელი იყო მაგრამ ჩვენმა უარყოფით ხო ჩვენმა უარყოფით მას შეფასება არ ვიცი საკმაოდ კარგი ანგარიშები ვიდება ჩვენმა უარყოფითა შეფასება ვიქ მდგომარეობა ბევრი მართლებით გაასწორა თქვენ რომ ნახოთ ახლა
იქ ანგარიშებს ეხება, მოხსენებებს ეხება, ასევე შიგა დამოუკიდებლობას ეხება, ნიშნულოვანი ცვლილებები წავიდა, ნიშნულოვანი ცვლილებები წავიდა და უარყოფითად შეფასება არ ნიშნავს, ამის დამშორო შეფასება უარყოფითად. ეს არ ნიშნავს, რომ ამის გამო რაიმე პასუხისგებლობა, ანუ მისი საქმიანობა იმ წელს არ იყო დადებითი, ეს თქვით. სხვა არაფერი ამით უარყოფითი. ამას მოყვა შეიძლება. ამას მოყვა ეს სულება, ამას რომ მოყვა ეს ინიციირება, შეიძლება ეხლა გარკვეულწილად საკითხი იმის შესახებ, რომ კიდევ უფრო ტაქტიკურად შეიძლება მე ვთვლი ასე, მე ჩემ კოლეგებს ამდავენ, ჩემ ასე ვამბობ, სუდროს შეიძლება ეს ჩვენ დროში დამთხევა ცოტა ადრე რომ გაგვემსგავნებია ჩვენ რომ ამას ვაპირებდით, ეს კითხვა არ იქნება და ნაკლებიც იქნება. ამიტომ გითხარით მე ბატონო, შეიძლება საერთაშორისო ამის დრო მოდის, ბოდიში. აი ზუსტად ეგ მეტოდა. ხო, საერთაშორისო ინსტიტუტები. ზუსტად ეგ მინდოდა, რომ საერთაშორისო ინსტიტუტები წარმოადგენენ მაშინ მათთვის არ მგონია რომ ეს ლოგიკა რაც თქვენ ბრძანეთ, გაუგებარი ყოფილიყო. რამ გაამწარათ? ხო, ეხლა რა არის? მე რაც გამწარებას ასახით არ ვიცი. უკასავთ ვიკითხავ რეკლამამდე რამდენი დაგვჭა? მაშინ რეკლამის დრო მოდის. ეხ ის საკითხი მე მგონი შეწყვეტა არღის, ამიტომ რეკლამას დავალოდო და რეკლამის მერე ვისაუბროთ რომ აღარ გაგაწყვეტინოთ. სტიკი ზონი და რეკავს ადამიანი თუ მხოლოდ მას მოსმინოთ, რამე ახალი ხო არ არის და ცუდი. გისმენთ ბატონო. გამარჯობათ. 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 გისმენთ ბატონო. საბანკო ის არის რა ქვია, სამომხმარებლოს ეცხებზე რო იყო მუხთაზე. დიახ. გამარჯობათ. დიახ მესმის. ხო, ჩათვალეს ახლა ეს ჩვენი სოფელი ძალიან მაგრად განადგურდა, დაიგრა გზები. რავი ხო, აი ახალდაბიდან რა, აქ არის ფორსმაჟორული სიტუაცია ზუსტად. ახლა მიდის ეს აღდგენა, მაგრამ როგორ და რანაირად უნდა აღდგეს, ეგ ჯერ არავინაც არ იცის რა ზუსტად, რავი. საჭიროებს ხიქს აუცილებლად რა და აქ ახლა ბანკები აწუხებს ხალხს მოსახლეობას რა რომ ამ სესხების გადახდაზე და რაღაც და ეს სამომხმარებლო სესხები ესენი აუცილებლად უნდა მოეხნა სამხარს ნუ გათავისუფლდნენ ამისაგან რა ჩვენი კუძრავი ქონება ფასი დაკარგა საერთოდ დაკარგა ფასი აღარაფერს აღარ აქვს ფასი აქ ვაქირავებდით ბინებს აღარავინ აღარ მოდის აი გასაგებია ბატონო გასაგებია დიდი მადლობა გასაგებია თქვენი გულის წუხილი ბატონი ნოდარი პარლამენტის წევრია მე ვხედავ რომ მოინიშნა ეს საკითხი და ალბათ მიეღწევა ყურადღება სამცხეობა დღეს უბრალოდ ამ თემაზე ავსაუბრობთ მაგრამ აუცილებლად და ჩვენც გადავცემთ ნამდვილად ესაც იმიტომ რომ გაცხადდა რომ რაღაცნაირად ბანკებმა დიდი ბანკების რომ შეღავათები იქნება მოხსნამდეც კი მივალ საერთოდ გავუქმებამდე სასხების ეხლა რეკლამაა ჩვენს ეთერში 2:00 წუთში დაგებრუნდებით ბატონ ნოდარებანაიძეს და ჩვენ თუმარი და საუბრობდით შეიძლება ითქვას დაპირისპირებაზე რაც გამოიწვია უბრალოდ მიზეზზე დაპირისპირებისა გულისხმობ იმ ნიშნულოვანი სტრუქტურის ეროვნული ბანკის დაქვემდებარებიდან გამოყვანზე რომელიც პასუხისგებ რომელიც ურთიერთობს ბანკებთან რომელიც გამახსენდა ხა რომ ადამიანებმა შეიძლება ზუსტად არ იცოდნენ თქვათ მიზეზი ან საბაბი იმისა რომ ოპოზიცია თვლის რომ ეს იქნება ეროვნული ბანკისათვის დამოუკიდებლობის მოსპობის მიზეზი რატომ ამბობენ ასე რა საფუძველი აქვს და ზუსტად რა კიდევ ერთხელ ან იმათვის ვინც ახლა შემოგერთა რომ განსაზღვროთ აი ამ სტრუქტურის ფუნქცია და აქამდე რატომ არაფერი შავდებოდა თუ იქ იყო ან აქამდე რატომ არ იყო ცდელობა რომ თქვა თუ გამოჩებესება სიტუაცია არის. კარგი, ახლა ბოდიშს მოხდით მინ დაგთხოვოთ რომ სიამონები პოპულარულებას. სიამონები, ჯერ მოდით ეგან ჩვენ დავსვი საკითხები. ეხლა მოდი ჩამოვთვლი ზოგიერთ ქვეყანას როგორ არის და სადაც. ეს უბრალოდ წინა სარ რა ქვია? კი ბატონო. ესე შეხვდით დაწყობა. მაგალითად დავიღოთ ახლა ავსტრალია, ბელგია, კანადა, დანია, ფინეთი, ირლანდია, ლუქსემბურგი, მექსიკა, ნორვეგია, ბრიტანეთი, შვეიცარია. აქ არსებობს ცენტრალური ბანკის განცხადებული ინსტიტუტი, ან კომისია, სააგენტო, ან ოფისი, რომელიც დამოუკიდებლად უზრუნველყოფს. ასევეა მაგალითად, თქვათ ისეთ ქვეყნები, როგორიც არის ავსტრია, საფრანგეთი, გერმანია, იაპონია, არის შერეული მოდელია. და ასე შემდეგ, არის რომ არის როგორც ასე ცენტრალური. არსად არ არის და გაუგებრობა, ზოგადად მოიფიქრეთ თუ არ არის. თქვათ ერთი რამ, კიდევ ამბობ რომ ესე იგი გარკვეულწილად ძირითადი შფოთვები, სულ სხვა შფოთვებია, რა შფოთვებიც თქვა საერთაშორისო ინსტიტუტებს აქვს, ისინი და სულ სხვა შფოთვებია, რაც აქვს ოპოზიციას და სხვა მიზანი აქვს, მათ შფოთვებს და სხვა მიზანი აქვს, თქვა მათ. ეხლა
ამ დროს რომ თქვა რომ ეს პოლიტიკური მიზნით კეთება გითხარით, ეს უკვე გავიარეთ ჩვენ, როდესაც ეროვნული ბანკიდან რაღაც სექტორები გამოიყვანეთ, იგივე იყო პოლიტიკური მიზნით, ვერავინ ვერ მეტყვის რა პოლიტიკური მიზანი აღვასრულეთ იმისა, თქვა ფულის გადაწერების საწინააღმდეგო ბრძოლაში, რომელი თქვა ორგანიზაცია დაიჭაგა. აი და ეხლა ის რომ ჩვენ ვთქვით რომ განვითარებადი ეკონომიკის პირობებში ძალიან ბევრი სექტორი ეროვნული ბანკის ქვეშ იჭაგრება და მათი ზედამხედველობა გამოყოფა გააძლიერებს, ერთ-ერთ მაგალითს მოვიყვანო, მე ფასიანი გავალდებთან დაკავშირებით. ფრილოს სექტორული მიდგომის დროს სექტორები ვითარდება უკეთ. აქ აი ჯერ ერთი რამ უნდა გითხრათ, ეხლა როგორ ვაკეთებთ, როგორ თავაზობთ უბრალოდ. ანუ საბჭო რომელიც შეიქმნება მარეგულირებებთან იქნება 7 კაციანი. 7 კაცში ერთი იქნება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. აი ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი რა არის ახლა აქ? არ მოხდეს ეროვნული ბანკის იმ ნაწილისა, რომელიც მომენტალურად პასუხისგებელ იმაზეა, ნაწილზე პასუხისგებელი და მეორე პოტენციურ ზედამხედველობაზე, არ მოხდეს ინფორმაციების დაკავება. ეს იქნება ძალიან ცუდი. ეს რო აღმოფრილიყო, ჩვენ საინფორმაციო სისტემა უნდა გავხსნათ ორივე ნაწილს. თვითონ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ასევე შემდგომ უკვე ინიციატივის შემდეგ შემოგთავაზე ჩვენ და ეს დავამატეთ, ეროვნული ბანკის საბჭო თავის შემადგენლობიდან ირჩევს კიდევ ერთ წევს. ამ 7-დან 2 ეროვნული ბანკია, რომელიც აგზის გადაწყვეტილების მიღებაში ზის. ამიტომ შეუძლებელია ინფორმაციები დაიკარგოს ერთმანეთს. ინფორმაციების შეიძლება გადაწყვეტილების სათავეში მიღებაში გაუჭირდება. ეს უცხო აღვუღოთ. მეორე მხარე იყო ამასთან, რომ პრეზიდენტს თქვა, პრეზიდენტა შეთანხმებით დადგენა ვერ გავაკეთეთ ეს, იმიტომ რომ პრეზიდენტის ფუნქციები არის კონსტიტუციით და აი კონსტიტუციაში მასწავლე ეროვნული ბანკის და მარეგულირების წევრებს წარადგენს. კონსტიტუციაში ჩვენ ცვლილება უნდა გავაკეთოთ, მან უფლება მიიღოს, რომ აქაც წარადგინოს მარეგულირებაში, ამიტომაც ვერ გავაკეთებთ ელემენტარულად. დორი ალბათ ეს არ იყო რაიმე საგვი პრობლემა, ამაზე უფრო ვიფიქრებდი და ეწყინა, თუმცა ესე იგი ისე უცნაური იყო კიდევ, როდესაც ჯერ კიდევ კანონ პროექტი დაანონსდა. საერთოდ უცნაურად წენია გახდა ამ ბოლოს ეგ. ხო, არ ვიცი. არ მიდამ ნაცაში გავერიო. ის უახლა ირიბად პრეზიდენტი მისგან დასახელებული ორი ადამიანი უკვე არის ამ საბჭოს წევრი. მეორე. გამოვიდა. მაგრამ წევთ, არა, უთხი არა. ა, იმორზე ვამბო. იმორზე ვამბო. ეხლა იყო თავიდან ჩვენ ინიციატივა, რომ პარლამენტს გვეგონებოდა წარდგენის უფლება. უკაცრავად გამოვიდა საბანკო ასოციაცია, საბანკო ასოციაცია გამოვიდა წინადადებით, რომ ესე იგი 4 დასახელებია მთავრობას, ანუ მთავრობა შემოვიდა წარმდგენთა სიაში, ანუ ახალი ინსტიტუტი შემოვიდა წარმდგენთა სიაში და ერთი ყოფილიყო კომერციული სექტორების წარმომადგენელი. კომერციული სექტორების წარმომადგენელი უბრალოდ ჩვენ, იმიტომ რომ ინტერესა კონფლიქტი იყო, ანუ ვინც უნდა მეთვალყურეობა გაგეწიოს, შენ მიასახელები გადამეს ბანკების ასოციაციას უნდა რომ თავის კაცი ყავდეს გასაგები. ხო, ეს ჩვენ ვერ გავიზიარეთ და ანუ ესე იგი აქეთ გადავიდა. მეორე ყველაზე მთავარია, რომ ჩვენ საკვალიფიკაციო მოთხოვნები ვინ უნდა იყოს საბჭოს წევრი? სტანდარტი აუცილებლად ძალიან მაღლა. უფრო ბევრად მაღლა, ვიდრე ეს არის ეროვნული ბანკის საბჭოში. იქ არის მოთხოვნები ძალიან დაბალი, რამაც სხვათა შორის, აი ახლა მინდა შეგეკითხოთ. თქვენ მე? დამისახელეთ, აი თქვენ მაგალითად, როგორც დამისახელეთ თქვენმე ეროვნული ბანკის საბჭოდან ვინ არიან წევრები, ბატონ გადაგიზის. ორიან მე, მაგრამ შემიძლია დაგისახელოთ, მაგრამ თქვა თუ ვერ ვასახელებთ, მეგონა ეხა წავიგეთ. ძალიან ბევრი აი ხა რატო გეუბნები, ამიტომ აქ უნდა იყოს არის მამადი, რომელიც თავჩაღულნით ჩუბად მუშაობს. არა, აქ უნდა იყოს საზოგადოებისათვის. აქ უნდა იყოს ეს ისე და მაგალითად წინეთ საბჭოში იყო მაგალითად თქვა ბატონი ელგუჯა მექვაბიშვილი, უნივერსიტეტის კათედრის გამგეცნობილი მეცნიერი. ამიტომ სახელებს და ყოლებს ეთხოვდნენ თქვენ იქ თქვენ ამადამ ესე იგი აქ სტამიშილებან კვალიფიკაცია კიდევ ეს ეხა კვალიფიკაციის ნაკლებობა იმ ადამიანს კიდევ ერთხელო ანცენზის ჩემი აზრით იქ ახლა როცა არის ხომ ხშირად საუბარი რომ საბჭოში მე მაგალითად პროკურატურის სისტემაში დამუშავოთ და აფე პრობლემა პროკურატურის სისტემაში შეიძლება გენიოსი აქვე მუშაობდეს და შეიძლება ჩაოლებრი მუშაკი იყოს მაგრამ როდესაც აქ საბჭოში შევიდნენ ადამიანები რომლებიც თქვათ ამ ნაწილში არიყვნენ დაკავებულები და ამ ნაწილს არიყვნენ ამანაც გამოიწვია აქ უნდა ყოფილიყვნენ სხვადასხვა ახლა ჩვენ ახლა სტანდარტ წევ ძალიან მაღლა. ძალიან ძნელია ახლა ისეთი 7 ადამიანი ჩვენ იქ ჩავწერეთ რომ არ რეზიდენტს უცხო მოქალაქესაც აქვს უფლება რატო აქ ვერ მოვიდით? არა, სხვა შეიძლება უნდა ვთქვათ რომ ჩვენ ბევრი მიმართულებით გვჭირდება დღეს ახლა ჩვენი ყველაზე დიდი აი ხაი არის ჯანგბადი არის რომ ჩვენი ახალგაზრდებს დიდი ნაწილი განათლებას იღებს ძალიან დიდ ინსტიტუტებში.
გარეთ, არა მარტო სამედიცინო სასწავლებლებში, არამედ პრაქტიკებსაც იღებენ. მაგალითად მე ნახე ბუნდესტაგში, ნახე რამდენიმე სტაჟიორი ჩვენი და ასევე მძლავრ ინსტიტუტებში. ამიტომ ჩვენ არ ხვევს თითებზე ჩამოსათვლელი ხვას მაღალი დონის სპეციალისტები, ამიტომ სტანდარტის მაღლა აწევა სწორედ პოლიტიკურ კითხვებს მოხსნის, იმიტომ რომ აქ კიდევ მოვაფაგე, ჩვენ თუ აქ დავტოვეთ მე როგორ დაკომპლექტების დროს რაიმე ეჭვები, ახლა ეს იქნება უფრო მეტი ის, რა ქვია, ცუდი და კითხვები. აქ მეშვიდე ვინ არის და უკაცრავად თქვი გავჩერდით. იმა თუ არ არის 2 პლუს, რა ქვია, 5 თავრობიდან. ანუ თავრობიდან 5 და არა 4. ა ხო 4 ხო, იმა თუ არ უთხარს. 2-4 6-ია და ის მეშვიდე ვინ არის? ჩაითვალა. არა, მეშვიდე არის, თავრობას აგადავიდა, რომ თავრობა დაასახელებს 5. ანუ თავრობა იქნება ვალდებული, მან სწორედ ამ სტანდარტების ამოთხოვნები რაცა კანონს ამოთხოვნები თქვენი ადამიანის შეჭი. ასე უხესწორი თქვით, იმ ორი კაცს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს და კიდე ერთს იქნა რომ გამოყვება ინფორმაცია წაიღებენ, ეცოდინებათ რა. გასაგებია, დაგიდე კანონზე ეს ინფორმაციის მისვენაზეც ამასთანავე ჩვენ შევქმნით რა, ამაშია რომ იქნება კომიტეტი, უბრალოდ ახლა იქნება კომიტეტი, ახლა მთავარი რა არის? აქ იყო ორი მომენტი მთავარი. ერთი, ვინ შეასრულ, ვინ გააკეთებს რეზერვებს ახლა ამ წუთში, ახლა მაგალითად ყველა კომერციულ ბანკს ევალება რომ თავის თანხების 15% დარეზერვოს, არის ეროვნული ბანკის საგვია ამ თანხებს ვერ დახარჯავს 15%-ს, ამიტომ რეზერვების თანხას საზრუნავს ეს კომიტეტი, რეზერვების კომიტეტია. ასეთი კომიტეტი ახლა ახალი წარმოდგენილი იქნება, სამი წევრი საკონსულტაციო კომიტეტი იქნება, სამი წევრი ეროვნული საბჭოდან, ეროვნული ბანკის საბჭოდან, სამი წევრი აქედან და ამასთანავე აქ იქნება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. ანუ უცხოდ როგორ არის ესენი რეკომენდაციას გაწევენ ეროვნული ბანკის პრეზიდენტზე. ეროვნული ბანკის პრეზიდენტზე თქვათ იყოს ეს 10%, 15, 20, რასაც ეს თავარი მომენტია. ეროვნული ბანკის პრეზიდენტ შეუძლია არ გაითვალისწინოს რეკომენდაცია და თვითონ გახდეს პასუხისმგებელი თქვათ აქვე იმას პროცესზე. მაგრამ ის როცა განაცხადება იქნება მიღებული, ან იქნება იმ ხარეს სადაც განაცხადება იღება, ანუ უმეტესობა მხარი დაუჭირა, ამ შემთხვევაში ის თვითონ ანუ ხარდაჭერილი ამას გააკეთებს, მეორე შეიძლება იყოს უმცირესობაში, ანუ და ამ შემთხვევაში ის თვითონ შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება და თავისი პასუხისმგებლობა იყოს აი ამ რეზერვებმა, იმიტომ ჩვენ მერე ჩვენმათ პარლამენტი, რომელიც ეროვნული ბანკის აგარის ვიხილავთ და ჩვენ უნდა მოახერხოთ მე რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტილებები, რომ მან ესე იგი ასეთი რამე მიიღო. ერთი რომ ამას არ უხებით და მეორე ერთ-ერთი კიდე მთავარი ფუნქცია უკრაინის კრედიტორის ფუნქცია, ანუ როდესაც უკვე ბანკი კომერციულ ბანკს ჭირდება შველა, ჭირდება ან სესხი, ან უპროცედურო სესხი, ან სხვა რომ ბანკი გადაარჩინო, ჩვენ ეს უპირობოდ დავტოვებთ ეროვნული ბანკის ასე თქვა მხარეს. ამიტომ თავისთავად დავტოვოთ. ხო, ამიტომ, არა, თავისთავად კი არა. ჩვენ ვერ შევეხებოთ, ეს არის მონეტარული პოლიტიკის ნაწილებზება საუბარი. ამიტომ მონეტარული პოლიტიკა არის კონსტიტუციით მისთვის განსაზღვრული ნაწილი. აქედა გამომდინარე ჩვენ შევიჭროთ ახლა უხერხული. ჩვენ შევიჭროთ შესაძლოა თქვენ ნახეთ რომ კონსტიტუციასთან დაკავშირებით ეს რაღაც ფუნქცია არ არის. ეს არის ძირითადი და მთავარი ფუნქცია მონეტარული პოლიტიკის დაცვაში. ისე სლენგისთვის მოდიში და საერთოდ რა შეიძლება შეიძლება დარჩეს ადამიანს აი ამ ყოლაცვლილებების შემდეგ რაღაცნაირად თავი როგორ თქვა მაქსიმალურად კორექტული რა იყო. მორჩა ქადაგიძის გრიალი მოკლედ. მოდი ასე ნუ ვიტყვით. კიდევ უფრო ძალიან დამწყდება გული თუკი ძალიან ბევრი რა თუ ფიქრობენ ამას ძალიან ცუდია. ახლა ესე იგი ხო არა ცუდია და იქნება სწორედ რომ ცუდი კარგი იქნება, როდესაც კარგი კი არ იქნება. როდესაც ნახავენ რომ ეს სულაც არ არის, ისე გავა დრო და ყველა ესე იგი დაწუნდება რომ ეს ფოთვები, ეს ფილები ის ავტორიტეტული რეალობას იყო მოკლებული, იმიტომ რომ კიდევ ერთი მაინც ის ავტორიტეტული ფინანსური ინსტიტუტის წარმომადგენელი იყვის რომ მივიღე მე დამანჯერებელი არგუმენტი ფინანსური ინსტიტუტი თქვათ ახლა ერთი რა ჩვენ ქონდა გარკვეული კონტაქტები, ჩვენ მაგალითად შევხვდით ეს არისო ასე ვთქვათ, ისეთ შეხვედრები საჩო აზრები გავცვალეთ ერთმანეთთან, საავტო ფონდთან, სოფლიო ბანკთან, მე პიადა ჩავდი ორი კავშირის ელს. და ასევე აი მაგალითად ეხლაც ორი დღის უკან, როდესაც აი უნივერსიტეტში იყო პრეზენტაცია ამ წიგნის, მე ბატონ სადიკოს იქაც ვესაუბრე საავტო ფონდის წარმომადგენელს. ეხლა რა არის? თუნდაც ცნობილ წელს ახლა 4-ის განხელმოწერა აზიის ბანკის, იქაც ვნახავთ. იქ ნახავთ იმ ნაწილს, სადაც ისინი ამბობენ, რომ ეს ამა შეიძლება დააზიანოს პროცესი, მაგრამ იქვია, თუ მაინც ამას აპირებთ, ეს გავაკეთოთ ისე, რომ არ დააზიანოს ინსტიტუტი. ამიტომ ეს მეორე ნაწილი ჩაიგარეთ, ჩვენ სწორედ ვაპირებთ. აი, დღესაც იყო საუბარი, აი მაგალითად, ბანკები არიან წინააღმდეგ, ჩვენ შევხვდით საბანკო წრეებს,
ერთი შეხვედრა ქონდა, შემდეგ სამი შეხვედრა ქონდა და სამაკო ასოციაცია. ჯგუფი შეხვდა, სამშაბათო ჯგუფიდან. უგონებათ რა არა დაუბრუნდით რა ინფორმულირებას ბატონო. მათ გითხეს რომ ეს ცუდია, მაგრამ მაინც თუ აკეთებთ, ეს მაინც გააკეთეთ. ასეა ხო? არ არის ეგრე. არ არის მათმა თქოს. ხო, ახლა აზიის ბანკების ბანკის და იმათი გაბრაზება. არა, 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 მართლა თქოს. ჩვენც არ არა. გაბრაზება, გაბრაზება ისინი როგორც წესი აბრაზდებიან, ისინი ყურადღებით გვაკვირდებიან და არიან ძალიან, ასე ვთქვათ, ფრთხილად, რომ რაიმე ესეთი ნაბიჯი არ გადაიდგას, რომელმაც შეიძლება ხიფათი შეუქმნას რაიმე მიმართულებას. ახლა ჩვენ მყიფე მდგომარეობაში ვყოფი ეკონომიკის ქვეყანა ვართ, ნებისმიერ რა კიდევ წეღანას ესე იგი ვახსენეთ, ვთქვათ, რაღაცა ვიზების კუთხით ქვეყნის ინტერესებიდან რაიმე გაართულა, უცბად რაღაცა ის მოყვა სირთულე. ახლა იმდენად აი მაგალ დავიღოთ ახლა საბერძნეთში ასე არ გვაქვს და აქეთ დაარტყავს ხო იმდო ძალიან ბევრი ადამიანია ჩვენი. ამიტომ როცა კიდევ უფრო ასეთი ასეთ მდგომარეობაში ხარ, ყველაფერი საფრთხილოა, ასე თქვა. ეს რაღაც დიდ ეკონომიკა შეიძლება ვერაფერი ვერ უნდა. დღეს ახლა მაგალითად ვამიღოთ ჩვენ ამერიკის ესე იგი კრედიტებს მომსახურება, ამერიკის საგარეო კრედიტების მომსახურება იმდენი მასია და პროცენტების მომსახურება, რომ თქვა სოციალური ხარჯები შეიძლება დააჭარბოს, მაგრამ ის ეკონომიკა, ჩვენ ეკონომიკა შუ ეგრე იყოს, დამთავრებულია ყველაფერი. ის ეკონომიკა ამას იტანს, ამიტომ კიდევ უფრო ჩვენი ეკონომიკა ეს სრულდება. ჩვენი გულწრფელი სულ კიდევ უფრო რათა გულე დაიტვირთა პოლიტიკურად, ეს დაიტვირთა. გაცხადებამა თუ და შეიძლება ჩვენი მხრიდანაც დაიტვირთა ოპოზიციიდან თემის აღებამ. ეხლა ჩვენ მეორე ნაწილზე თქვენ აპირებთ ბიუჯეტის ილაპარაკო. აუცილებლად. ეს რაღაცა სიტყვა სეკვენსი ახსენეთ. ოღონდ სიტყვა სეკვენსი ხმარ. ხანდახან აი წარმოდგენა შეგეცვლება იმაზე, რომ სიტყვა სეკვენსი წარმატება, თქვენ გამარტება არ მოუკითხეს სამ ლიტერატურაში. ამიტომ ის რომ მე მესმის აბსოლუტურად. ყველა ის მომენტია, კითხვა რა თქმა უნდა, კიდევ დავამთავრებით ეს დავიწყე თუ არ დავამთავრებით. თუ არ გკითხოთ მეც რომ 800 ღელვები არ ყოფილიყო, გასაკვირი ეგ იყო. ასეთ სულებას ასეთი ღელვები მოყვება. ეხლა ჩვენ მაგალითად სერიოზულ რეფორმას აპირებს თავრობა, რომ მოგების გასაღათა დაკავშირებით გააკეთოს რევოლუციური აპირებენ ამას, რომ თქვა და ზესტორ მოდელს ისმე თქვენს. ხო, არა თუ დაციონ, არამედ საერთოდ მოგების გასაღათა. მე ჯერე გაეკეთებინათ, მაგრამ გავეხარებინათ და მე შემოეპარებინათ რაღაც. ამასაც იმდენი კითხვები ექნება. ესეთი რაღაც, რომელიც იწვევს ძალიან ისეთ ასე თქვა შედეგებს. ასეგრული კითხვები არის. თქვენ ხო ხა დასვათ, აი მე გეტყვით მაგალითად, მე რო ვიყო ოპონენტი, აი თქვენ მაგალითად ხართ შემადგენელზე, ხართ ინიციატორი. მე მაგალითად შეგეკითხებით. 2008 წლის კრიზისის შემდეგ ცენტრალურ ევროპაში დაიწყო გარეთ ყოფი მარეგულირების შეყვანა ეროვნულ ბანკებში. დაიწყო ესე 2008, როცა ადრე 2000 წელს პერიგი სექტორული დაყოფები დაიწყო. თქვენ ამას ატო აკეთებთ. კითხვები, რა თქმა უნდა, არის. პასუხიც მაქვს, არა, იმიტომ რომ პასუხიც გაქვს. ხო, მაქვს პასუხი, იმიტომ რომ იქ სადაც ეს გაკეთდა, მათი ეკონომიკური, თქვათ, მდგომარეობა და ჩვენი მოდი შევადაროთ ერთმანეთს და ის რისკები, რაც აქ არის და რაც იქ არის, ერთმანეთს შევადაროთ. ამიტომ, რა თქმა უნდა, უამრავი კითხვა, აი, დადებითი და უარყოფითი, რომ აი მაგალითად არ ვიცი ახლა სტატისტიკურად, თქვათ, დადებითი უარყოფითი რომ ჩამოთვალო. ალბათ შეიძლება მაგალითად უარყოფითმა შეიძლება რაოდენობა შეიძლება გადააჭაროს, არ ვიცი. მაგრამ რის დადებით არა ხო დადებითმა ფაქტორმა გამოყოფაზე არა ზოგი ტერმინი ხმარა ეროვნულ ბანკში აფუნქციის გაძლიერებაზე იქ გამოყოფა ხო ხედავთ იქ შევიდეს თუ იქ 60-დან და თქვენს 60-დან გამოყოფა არა არ წავა იმდენად შეიძლება არა არ წავა მე და უან შეხარ მე წავასწეს ამას არ აქვს კარგი ამიტომ შეიძლება მიგებულია თქვენი არგუმენტები თუმცა დრო აჩვენებს ამას უბრალოდ ძალიან ცოტა გვაქვს დრო ერთი მსმენელი და ნულა შევწუხდე იმის გამო რომ ესე იგი მე რა პოლიტიკაში ვარ და ინიციატორი ვარ ესეთ ნაბიჯს რომელიც შეიძლება რასაკვირველია ამ და მიდის ზაც პარლამენტი მიდის ზაც აფერი მიდის მოდით მოусმინოთ სმენელს და მე გადავიდეთ თქვენ ახსენეთ იმიტომ რომ წეგან საუბარში მე მგონი ეს გარცხავრობთ ახსენეთ შევარდნაძის დროის მერე როდესაც ძალიან პოპულარული იყო სიტყვა სეკვესტრი ეხლა რაღაცნაირად აქტუალური ხდება დია გისმენთ ეთერში ხართ გამარჯობათ ცოტა ხმამაღლა გამარჯობათ ბატონო დარ შეკითხვა მაქვს ეგეთი. თქვენ იმისთანა ქვეყნები ჩამოთვალეთ, სადაც დონე ცხოვრების არის ძალიან მაღალი და ხომ არ გומიათ რომ თამასას ძალიან მაღლა სწევთ თქვენ ეს ერთი და მეორე
აი არ ალბათ ღირს დოკუმენტის შედგენა, სადაც ყველა მოაწერს ხელს, რომ პასუხს აგებს იმაზე, თუ ეს თქვენი პროგრამა ჩავარდება და ყველამ აგოს პასუხი, გინდა ჯარიმის სახით, გინდა სიცხვის სამართლის სახით. ეს იქნება ჩამოხრჩოთ, ალბათ. გასაგებია. ესე ჩემი ჩამოხრჩობა იულია. თოქსე გარჩავ. აი აი ესე გასაგებია, მე თვითონაც სანამდე თქვენ შემეკითხებოდით. ყველა, როცა სერიოზული ცვლილება ხდება, მხარდამჭერი და ინიციატორიც ეხლა ამ ცვლილებას მხარი დაუჭირა 78-მა ადამიანმა და რა თქმა უნდა, ყველა გზნობთ ამ პასუხისგებლობას და ახლა დამეწუნოთ ეს რამეში, რომ აქ შესაძლოა მე გეტყვით ეგეო სექტორალული, მაგალითად ჩვენ მეზობელ აზერბაიჯანში რომელიც ნამდვილად არ არის, შეიძლება ჩვენზე უკეთ ეკონომიკურ მდგომარეობაში. ჩვენზე ეკონომიკურ მდგომარეობაში სხვა რამის გამო. იგივე ბელარუსია მაგალითად. იგივეა მაგალითად. არ დააგზელოთ რა ეს ლა. წეღა კარგად დაიცა ბელგია ლუქსემბურგი და ხა მაგას ყირგიზეთს მოა. არა, რა ხან თქვა გავგაბატონ რომელს დაგავშირებით. მე კარგია რომ თქვენს კიდევ ერთხელ შემახსენეთ. მეს ნამდვილად გვზნობ იმას რომ მაგალითად ის რომ ახლოს ვარ ამ პროცესთან მაიძულებს რომ ძალიან კრიტიკული ვიყო საბჭოს დაკომპლექტების შემთხვევაში. იმიტომ ჩემთვის ეს სხვადასხვაა კიდე რომ ვათი რა შეიძლება ისეთი ადამიანები მოხდნენ, რომელთა რეპუტაცია და რომელთა კვალიფიკაცია უნდა იყოს მაღალი. ეხლა ეგ პოლიტიკურად დატვირთული ადამიანები შეიძლება იყოს, რომ მხოლოდ ნახო შეიძლება პოლიტიკაში ყოფი ძალიან მაღალი დონის სპეციალისტი იყოს და შეიძლება გარეთ. ამიტომ სწორედ ეს არის აქ, რომ მეც რო გზო ბაზურა, ამიტომ უფრო მეტად მოთხოვნი ვიქნები ყველაფრის მიმართ, რადგან გეთახმებით ასეთი ვთქვათ, აქ რო რამ მოხდეს ისეთი ვთქვათ რამე გაუთვალისწინებელი, თუმცა არაფერი ასეთი არ მოხდება. ამაში მე ჩემ ასოციაციაში დარეგეთ მერე და საჯელის ზომაზე ჩვენ მოვილაპარაკოთ მე და იმაზე მეტი საჯელი, ოდესაც არასდროს ნაბიჯდება, მე მგონი არა. სეკვესტრი გველის თუ არა და თუ იქნება რა სფეროებს, რა სეგმენტებს შეიძლება შეეხოს ბიუჯეტისა და უშუალოდ ადამიანებზე რა ასახოშია ბატონო. აი ესე იგი სეკვესტრი. ჯერმიზა სეკვესტრისა თუ მოხდება შეიძლება ეხლა რაც ეხლა ხდება და რაც იქნება ეხლა ეს კორექტირება შეიძლება დაარქვა ძალიან ბევრი სახელი შეგეშალოს, მაგრამ იხს იმ ხელა შეცდომას რაც არის სეკვესტრი უწოდო ამას ალბათ ვერ დაუშვა. კორექტირება დავარცხნილი კორექტირება რა. ეხლა მოდი რამდენიმე ციფს მოვიყვა. ეხლა იწყება სხვადასხვა განხილვები, უკვე ხვალ ქუთაისში რამოდენიმე კომიტეტი განიხილავს ჩვენ საბიუჯეტო საფინანსო უკვე შვიდში დავარსდები გრაფიკი შედგა, შვიდში გვექნება განხილვა და იმედი მაქვს რომ აქ ძალიან ბევრ კითხვას გაეცემა პასუხი. პირველი, ახლა ბიუჯეტი შედგება შემოსულებებისა და გადასახდელებისგან. შემოსულებებში ჩვენ გვექნება 25 მილიონის და ბიუჯეტის შემოსულების ნაწილში. ანუ ახალი პარამეტრი იქნება 25.9 მილიარდ 900 მილიონი. ანუ 25 მილიონით მეტი ვიდრე იყო გადასახდელები აქამდე. ჩვენ გვექნება გადასახდელებში, რომელიც შედგება ხარჯებისგან, სხვა გადასახდელებისგან, მეც დახარჯვა. იქ გვექნება იგივე პარამეტრი, რაც გვაქვს წლევანდელ ბიუჯეტში. ეს 25 მილიონი ჩვენ გვაქვს დაახლოებით 300 მილიონი თავისუფალი ნაშთი. შეუერთება და ამ კალათში ჩავა და გვექნება 325 მილიონი თავისუფალი ნაშთი. გავშენდი. მაგრამ ეხლა ანუ ეს მაკროთ, ასე ვთქვათ, ასეთი. ახლა ამ დროს ოდესაც შემოსულობები იზრდება და ვთქვათ იგივე რჩება, ვთქვათ 25 მილიონი შეიძლება არ იყოს დიდი, 9 მილიარდ 10 მილიარდი. ხო, რაღაც 25 მილიონი ჩა ხარჯები, ანუ გადასახდელების ნაწილი ჩება იგივე. რა თქმა უნდა, ეს რა სეკვესტრი არ არის. ეხლა ის რომ თქვენ შეგად ჩავიხედოთ ცოტა. ის რომ მაკროეკონომიკური პარამეტრი 5%-დან ეკონომიკური ზრდა ჩამოდის 2%-ზე, ანუ პროგნოზია ასეთი. სხვათაშორის აქ თქვათ, რამდენად დროული იყო და რამდენად სწორ დროს მოხდა ხდება ეს აქვე კორექტირება. აი მოდი ამას ვთქვი ორი სიტყვა ეკონომიკური ზრდა. არა. ეხლა ანუ ეკონომიკური ზრდა და ამიტომ ხო ბიუჯეტის კორექტირება. ესე იგი, გახსოვთ იანვარი, რომელიც ახლა ის ახლოს არის ციფრებთან, ფაქტობრივად ულოვანიც დაიღო 0.5%. მე რა უსმა თებერვალში
4%-ზე მეტი იყოს და ასევე მარტში მე აპრილში წამოვიდა და ნუ საშუალო დაბლა. ეხლა ხო, აქინა გამოდინარ ეხლა მოლოდინე მეც არა კოლექტივები აკეთებული იყო იმ დროს, როდესაც ყველაზე უფრო მეტი ინფორმაცია იქნებოდა და ყველაზე უფრო მეტად შეგვეძლო, ანუ პროგნოზის გაკეთება, რაც უფრო მეტი ინფორმაცია გაქვს, რაც მეტი. ეხლა ჩვენ თავი პრევენცია გაკეთდა იმის, რომ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება დაიწყო უფრო მეტად ადრე, ვიდრე თქვათ ეს ბიუჯეტის აღქმება. ჩვენ ახლა 200 მილიონი და ჩარავითყვი 200 მილიონით მცირდება საგადასახადო შემოსავლის, შემცირდება პროგნოზი, იმიტომ რომ ეკონომიკური მაჩვენებლობა იქნება. იქნებას და ჩვენ 40 მილიონის დამატებითი გრანტებია მოზიდული, ასევე 182 მილიონი საგარეო სასხები, მაგრამ ამასთან ჩვენ უარს ვამბობთ შიგავალის აღებაზე, 100 მილიონი ნაკლებ შიგავალს აიღეს. ჩვენ დამატებით შემოგვივა 150 მილიონი მობილური ოპერატორებიდან, რომლებიც იყიდეს ხშირები მეოთხე გადასახადებს. ხო, რა ეკონომიკის ნაწილი არის. ხო, ასევე სხვა შემოსავლებიდან 20 მილიონი ემატება აქეთ ახლობლებს 300 მილიონი ადის. კარგამებზე დაიწყეთ საუბარი და სამწუხაროდ ამ დროს ამოიწურა ჩვენ დროს შემოსავლებს დაიწყეთ. საუბარი ძალიან დიდი მადლობა ბატონო და ასეთი რვა გაკეთდა. იმედია უკეთეს ამბებზე ვისაუბრეთ მომავალი შეხვედრისას. დიდი მადლობა რომ ჩვენ მოგვაროვნე გაუნდნარ. იმედი არ მაქვს რომ უახლოეს წლებში ჩვენ მოგვიწევს ეს თემებზე ლაპარაკი. ვაიმედე. იმედი რომ შეშე. ბატონო და ლებანოვიძე იყო ჩვენი სტუმარი. მე აქ ხარ თუ აღარ გვაქვს დრო რომ დაგდაბარო? მოგესალმები. გაგიმარჯოს. რატო ხარ მოწყენილი რაღაც თუ რა კითხვა მიხარ? არა, კითხვა ისეთი პრემიერ-მინისტრის ინტერვიუს უტრიალებთ ისევ და გვაინტერესებს. ასავალ და ასავალში? ხო, გვაინტერესებს. ჩაიკითხე ბოლომდე? კი, ვეცადე. ოჩახში. ხო და მაინტერესებს დავით აღმაშენებლის ძეგლთან დაკავშირებით რას ფიქრობთ ჩვენი მაყურებელი? ეს იქნება შეკითხვა. მე დათანხმებიან რომ ძეგლი ისე უნდა გადავიტანოთ. ერთხელ ძალიან უნდა გადავიტანოთ, თუმცა არა რესპუბლიკის მოედანზე, ალბათ თუმანდამაინც იქ უნდათ. მე მგონია მაშინაც უთხარი მე ბატონ უგულავას, მაგრამ ყური არ გვათხოვა და შეიძლება იქვე უბრალოდ ვთქვათ აღმაშენების ხეივნის დასაწყისში სიმბოლურთაც უпростоორია დასავლეთიდან აღმოსავლეთში შემოვიდა და თანაც რაც თავარია ხედი არის, იქიდან რომ მოდიხარ უკანა ფასადე არის ჩანს იმ ძეგლის, აქიდან რომ მოდიხარ ზედაზენისთვა ის გამწვანებ. ეხა მოდიხარ ბელუქს ხედავ კალონკას, ხოლო ქალაქიდან რომ მოდიხარ მაპატიერ და ცხენს უყურებ უკნიდან და არც თუ სასე ამონ რამეს ხედავ იქ და გადაიტანონ იქით და თან შორსაც არ ექნება წასახები. დიდი მადლობა ბატონ ნოდარს, გაითვალისწინოს ჩემი აზრი ახალმა მერიამ მაინც და რა ვიცი. მადლობთ, კარგად ზონდებოდეთ. დღეს ბატონ ნოდარი მე მგონი კიდევ რამდენიმე ეთერში იქნება.